პრემიერის ანგარიშით მმართველი გუნდი კმაყოფილია ქართული ოცნების ლიდერებისთვის დღევანდელი გამოსვლა 11 წლიანი პროგრესის კიდევ ერთი დასტურია. განსაკუთრებული აქცენტი ბოლო წლებში ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებზე და საერთაშორისო რეიტინგებში დაწინაურებულ პოზიციებზე კეთდება. მინისტრთა კაბინეტისა და მმართველი პარტიის წევრები ხაზს უსვამენ, რომ სხვადასხვა სფეროში წინსვლა კონკრეტული ციფრებით და სტატისტიკით დასტურდება. ხელისუფლების სწორი პოლიტიკის და თანამიმდევრული ნაბიჯების შედეგად ფასდება ევროპული საბჭოს ისტორიული გადაწყვეტილება და წელიწადნახევრიანი ლოდინის შემდეგ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღება. ანა ბროლძე მოისმინა პრემიერის ანგარიშის შემდეგ გაკეთებული შეფასებები. ანა. საღამო მშვიდობისა, ბუნებრივია, რომ კანდიდატის სტატუსი არის ის ბოლო სიახლე, რომელთან დაკავშირებით აქცენტი ქონდა, როგორც ირაკლი ღარიბაშვილს თავად გამოსვლისას, ასევე შემდგომ უკვე შეფასებებში და მედიასთან კომენტარებში გამოსვლათა უმეტესობამ სწორედ ამაზე გაამახვილა ყურადღება, მათ შორის საგარეო საქმეთა მინისტრმა, რომლის კომენტარიც მოვისმინეთ უშუალოდ პრემიერის ანგარიშის შემდეგ. ზოგადად, მართველი გუნდი ამბობს, რომ ირაკლი ღარიბაშვილის გამოსვლა და გარკვეულწილად 11 წლის შეჯამება ქართული ოცნების ხელისუფლების გაწეული რეფორმების და წინ გადადგმული ნაბიჯების არის იმისი კარგი და მკაფიო დემონსტრირება, თანაც ციფრებში გამოხატული, რომ ამ შემთხვევაში მართველი პარტიის მთავარი პრიორიტეტი არის ადამიანი და ეს ასეც გაგრძელდება. ასეთი იყო ყველა შეფასება მართველი გუნდის წარმომადგენლების იქნებოდა ეს მინისტრთა კაბინეტის წევრების, რომლებიც ესწრებოდნენ დღევანდელ პრეზენტაციას, რომელიც 2 საათზე მეტ ხანს გაგრძელდა. აღსანიშნავია, რომ დიპლომატიური კორპუსიც უსმენდა იმ სამადლობელ, ასე ვთქვათ, განცხადებას, რომელიც კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით კიდევ ერთ ხელ აღნიშნა. ირაკლი ღარიბაშვილმა მადლობა გადაუხადა პარტნიორებს, არამხოლოდ ევროპული ინსტიტუტების ხელმძღვანელებს, არამედ თავად ევროკავშირის წევრი ქვეყნების 27 სახელმწიფოს მეთაურს, რომლებმაც მიიღეს ეს გადაწყვეტილება და განსაკუთრებულად აღნიშნა მთავრობის მეთაურმა ამერიკის როლი და წვლილი ამ საკითხში. მან თქვა, რომ ამერიკის ახალი ელჩი რობინ დანიგინი პირადადაც იყო ჩასული ბრიუსელში და სწორედ ამ ფორმით გამოხატა ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორმა შეერთებულმა შტატებმა საკუთარი გაცხადება ბული პოზიცია, თუ რამდენად უჭერდნენ მხარს ისინი საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას და სტატუსი ბუნებრივია, როგორც აღნიშნეთ, როგორც პრემიერის გამოსვლიდანაც მოისმინა მაყურებელმა, იყო მხოლოდ ერთ-ერთი მიმართულება საგარეო პოლიტიკის. ირაკლი ღარიბაშვილმა ცვლად ისაუბრა ყველა სფეროზე და შეფასებლები მმართველი გუნდის წარმომადგენლები, მინისტრთა კაბინეტის წევრები ამბობდნენ, რომ ძალიან კარგი შესაძლებლობა იყო მაყურებლისთვის გაეანალიზებინა, როგორი არის ქართული ოცნების ხელისუფლების პრიორიტეტები, გეგმები, სამომავლო გეგმები და ზოგადად რა ნაბიჯები გადაიდგა ბოლო 11 წლის განმავლობაში ქვეყანაში. ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელზეც დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრი საუბრობდა, ეს არის საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მიღება, რომელიც არის ჩვენი საერთო მონაპოვარი, ჩვენი ქვეყნის მონაპოვარი. საქართველოს მთავრობას ჰქონდა ძალიან ძლიერი მანდატი ჩვენი ხალხის, რომ ჩვენი ევროპული მომავალი შეუქცეოდ პროცესად გვექცია, ჩვენ ეს მოახერხეთ და მინდა ყველას მიულოცო კიდევ ერთხელ, გილოცავთ თქვენს ამ ძალიან მნიშვნელოვან მონაპოვარს. საქართველო აგრძელებს ძალისხმევას ჩვენი ევროპული ინტეგრაციის მიმართულებით, ჩვენი ქვეყანა აუცილებლად გახდება ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრი და სწორედ კანდიდატის სტატუსი არის ამის სამართლებრივი საფუძველი. თქვენ მოისმინეთ კონკრეტული ციფრები. აქ არ შეიძლება რაიმე დიაპაზონი იყოს ცნობილების, იმიტომ რომ ჩვენ დღეს მოვისმინეთ აბსოლუტური არითმეტიკა და ძალიან ეფექტური იყო შედარებაც განვლილ პერიოდთან და ყველამ ჩვენმა საზოგადოებამ ნახა თუ რა ცვლილება მოიტანა ჩვენმა ხელისუფლებამ ამ 10 წლის განმავლობაში. ამ ანგარიშში ძალიან კარგად გამოჩნდა თუ რა მიღწევები აქვს საქართველოს ბოლო დეკადის განმავლობაში. ჩვენ ვართ მოწინავე ქვეყანა არამხოლოდ რეგიონში, არამედ ბევრ ასპექტებთან დაკავშირებით, ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან ქვეყნებთან შედარებითაც, რომ აღარაფერი ვთქვათ კანდიდატ ქვეყნებზე. იქნება ეს დემოკრატიული ინსტიტუტები, გამჭვირვალობა, კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა, ეკონომიკის განვითარების მხრივ ჩვენ ვართ პირველები მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებთან შედარებით. ყველა კომპონენტი, ყველა მიმართულებით არის წისვლა, არის განვითარება. სხვადია, ჯერ კიდევ რჩება გამოწვევები, არსებობს პრობლემები, რომელსაც ჭირდება პირველი პასუხის გაცემა და დღეს ყავს საქართველოს ხელისუფლება, რომელიც ყველა გამოწვევას, ყველა სირთულეს პირველად უპასუხებს. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც არის ქვეყნის სამსახურში, ვინც ემსახურება ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას და რა თქმა უნდა ის გამოწვევები, რაც არსებობს მომდენო წლების განმავლობაში, იქნება პირველი პასუხი გაცემა.
ჩვენ დღეს მოვისმინეთ ირაკლი ღარიბაშვილის ანგარიში, რომელიც მოიცავდა არამხოლოდ 2023 წელს, არამედ ქართული ოცნების ხელისუფლების განვლილ 11 წელს. ეს შესაძლოა არც არის გასაკვირი იმის გათვალისწინებით, რომ მომავალი 2024 წელი არის არჩევნების წელი. როგორი შედეგები იქნება ამ არჩევნების შედეგად ოქტომბრის შემდგომ, იქნება თუ არა საპარლამენტო უმრავლესობა ისე ქართულ ოცნებას და მოახერხებს თუ არა ეს გუნდი, რომ კლავას დააკომპლექტოს მინისტრთა კაბინეტის ახალი შემადგენლობა, ეს ყველაფერი არჩევნების შედეგად კებზე იქნება დამოკიდებული. შესაბამისად, ჯერჯერობით სწორედ ამ არჩევნების შედეგებიდან გამომდინარე გვეყოლება ის მინისტრთა კაბინეტი, რომლისგანაც სავარაუდოდ უკვე 2024 წლის შეჯამებას მოვისმენთ და შეგვიძლია სწორედ ამ შედეგებიდან გამომდინარე შემდგომ უკვე ვთქვათ, იყო თუ არა პრემიერ-მინისტრის რანგში წლევანდელი ეს ანგარიში ირაკლი ღარიბაშვილის, როგორც მთავრობის მეთაურის ბოლო ანგარიში. მადლობა ანა ბროლაძემ, გაგვაცნო ის შეფასებები, რომლებიც პრემიერის ანგარიშის დღევანდელ პრეზენტაციას მოხვა.